მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა ვისაუბრო სოფლის და ქალაქის ცხოვრების შედარებაზე. ძალიან ბევრი ადამიანი სიტყვაზე წერს ხოლმე, რომ აი ქალაქში უფრო კარგია ცხოვრება, ქალაქში სხვა, ანუ ხელფასი რომ გაქვს უფრო კარგია, ვიდრე სოფელში იწვალო იშრომო. თუმცა დღეს მე მინდა ერთმანეთ შევადარო სოფლის და ქალაქის ცხოვრება და მაგალითისთვის ავიღოთ. ანუ აქვე პირველი მინდა აქვე ისიც დავამატო, რომ როდესაც ქალაქში არათუ ცხოვრობთ, ახლა თუ ვინმე საშუალება აქვს, რა თქმა უნდა ქალაქშიც უნდა ქონდეს რაღაცა ბინა პატარა, სიტყვაზე რომ შვილი ჰყავს, შვილიშვილი და გაიზრდება, ან ქალაქში ჩახვალ და რაღაცა სტუმარია, მიმცველია, ანუ ქალაქი კი არ უნდა დატოვო და სიტყვაზე სოფელში წამოხვიდი, ან სოფელი კი არ უნდა დატოვო საერთოდ და ქალაქში გადაიხვეწო. უბრალოდ რაღაცა ბირთვი უნდა გააკეთო, თუმცა რა თქმა უნდა მარტო ერთი გლეხი ადამიანი სიტყვაზე ვერც ქალაქს აღორძინებს, ვერც სოფელს. ამისთვის რა უნდა არსებობდეს მუნიციპალიტეტის, სახელმწიფოს დახმარება. თუმცა დღეს მინდა ვისაუბრო სხვანაირი კუთხით. მაგალითად ავიღოთ, აი მაგალითად აი ახლა მე ვარ სიტყვაზე უკვე მე აღარ ვარ მაგალითად 20-25 წლის ბიჭი, რომ ნებისმიერ ადგილზე მიმიღონ. აი ახლა ჩვენ რომ გავიდეთ სიტყვაზე, ადამიანი რომელიც უკვე 35 წელს, 40 წელს გადაცდება, ძალიან ძნელია სადმე მან დაიწყოს სამსახური, მე მგონი დავეთანხმებით, აი ძალიან ძნელია. თუ კაცი არ ყავს, ახლობელი ვიღაც არ ყავს, თუმცა რთული არის. მიმიხვდი, ახლა მე არ ვამბობ პროფესიონალზე, მაგალითად აი ადამიანზე ვამბობ, რომელსაც არ აქვს არანაირი განათლება და არის მუშა, არის გამყიდველი, არის დაცვაში, არის მშენებლობაზე. თუ შენ ხელობა იცი, ჩემი აზრით ეს ყველაზე მაგარია. არ აქვს მშენებლობა, სოფელში იქნები თუ ქალაქში იქნები, მაგალითად მანქანის ხელობა, რემონტის ხელობა, ხოლო დაბრალებული კი არა. შეგიძლია ადამიანმა ნებისმიერ ასაკში ისწავლო ესა თუ ის ხელობა და შენი ორი კაპი კი აკეთო. თუმცა მე დღეს მაქვს საუბარი ახალგაზრდებზე, რომლებიც და არა მარტო ახალგაზრდებზე, ყველა ის ადამიანი რომელიც თბილისში მაგალითად აი შენი ახალგაზრდობის პერიოდი იწყება 18 წლიდან 35 წლამდე, ხარ ჯანზე, გონია დედამიწას გადააბრუნებ. ამ პერიოდში, ზუსტად ეს პერიოდია მაგალითად ძალოვან სტრუქტურაში რომ მიგიღონ და კარგად გამუშაონ, ჯარი იქნება თუ პოლიცია იქნება თუ ნებისმიერი სისტემა და გამოიყენონ შენი ჯანმრთელობა და მერე ამოგცხონ წიხლი და სუნაკლებად აინტერესებს რა მოგივა, ნაუმარი იქნები თუ ვეტერანი იქნები თუ ჩეულებრივი რიგითი იქნები, რომელმაც ღირსეულად ემსახურა ქვეყანას. ასევე არ ახლა მშენებლობაზე იმუშავებ სიტყვაზე. ამ წუთას არ ვიცი უბრალო მუშის ფულ ხელფასი რამდენია, თუ სწორად მახსოვს ამ წუთით მგონია რომ დღეში 30-დან 50 ლარამდე უნდა იყოს მუშის ხელფასი სხვადასხვა ადგილზე. თუმცა დაცვის თემაში მაგალითად დღეს სამსახურები არის დაცვის სტრუქტურაში, კერძო დაცვა. დაცვაში მე მგონი 400, 500, 600 ლარი, 100 ლარი თუ არ მეშლება. თუ მეშლება, შეგიძლიათ ჩამისწორო თვიური ხელფასი. მაგალითად გამყიდველად რომ იმუშაო, დღეს მას კონსულტანტი ქვია და მისი ხელფასი სადღაც 25 ლარიდან 40 ლარამდე მერყეობს. მაგალითად ჯარში რომ ხარ დღეს საკონტრაქტო ჯარში, საკონტრაქტო ჯარის ხელფასი თუ არ მეშლება 950-დან 1200 ლარზე მერყეობს. უბრალო რიგითის, არა სიტყვაზე ოფიცრის, ან რამის. მე მიდე შევადარო ერთმანეთს. მაგალითისთვის ახლა მე ძალიან ბევრ ადგილზე მიმუშავია ახალგაზრდობაში,
ღამეებს ვათენებდი, 2-3 ღამეს რო ვათენებდი, ჩემთვის არაფერს წარმოადგენდა. თუმცა დღეს აი მოხუცის როლში ვარ, იმიტომ რომ თავისი მაინც გა თავისას მაინც აკეთებს წლები რომ გადის ღამის დეხვა. ემსახურები სიტყვაზე მსახურობა არ აქვს მნიშვნელობა, რამდენს მაშინ სხვა ფული იყო და სხვა ძალა ქონდა და სხვა იყო სიტყვაზე, თუმცა დღეს ავიღო დღევანდელი მდგომარეობით. იმსახურე და უკვე რო აღარ შეგეძლება, ხომ? მერე შენს ადგილზე სხვა მივა. ანუ შენ გამოხვალ გარეთ და ახალ სიტყვაზე ძალოვან სტრუქტურაში, ჯარშიც თუ გინდა 40-45 წლის რო ხარ, ჯარში ვეღარ გაძლებ, იმიტომ რომ იქ ნორმატივია ფიზიკური. სამშენებლოში მუშა რო ხარ, ხო, 45 გინდა 50 წლის კაცი. აღარ შეგიძლია, ხა მოდი და აწი 50-60 კილო. ყოველ დღე არ მითხრას ვიღაცამ რომ შეგიძლია, ხა 25-30 წლის რომ იყო, 35-ის მესმის. მერე გამოდის ისეთი სიტუაცია ქალაქში რომ ხარ, ხომ, რომ პენსია ჯერ არ გიწევს, მე გინდა კაცი ავიღოთ, გინდა მანდილოსანზე. პენსია არ გიწევს, თუმცა ის დასაწყობი პენსია რაში გეყოფა? იმიტომ რომ კაცია 65 წელია, ქალზე 60 წელი. 65 წლის რო გახდები, მანამდე რაღაცა ხომ უნდა აკეთო? ვერცად ვერ მიგიღებს, ვერავე. მიმიხვდი? და არის ძალიან ცუდი სიტუაცია. მოდი ახლა შევხედოთ სოფლის კუთხეს. ხოლოდ აი როგორ არის, იცი, ძალიან ძნელია, როდესაც იწყებ 0-დან. მე მაგალითად სუმთლად ტრიალი მინდორიდან და 0-დან დავიწყე ცხოვრება. და მე რა თქმა უნდა, როდესაც იწყებ 0-დან ცხოვრება, ცოტა შორს უნდა გათვალო, ისეთი ტერიტორია უნდა აირჩიო, რომ სიტყვაზე არ იყო ძალიან პრობლემური, ადრეს ხვანაირი ხედვა ქონდა ჩვენ წინაპრებს, შემოსევები იყო, არაბები, მონღოლები, თურქ-სელჩუკები, რავი, ისა, ესა, რა ვიცი. ამიტომ ისეთ ადგილზე ცხოვრობდე, რომ მაგალითად იქ სიტყვაზე ხელის ტრაქტორით რომ დახნა, ანუ ერთი კაცი ცალკე გინდა რომ ხელის ტრაქტორი არ წაგექცეს. ანუ ესეთ ადგილზე ცხოვრობენ იმ დროს, სხვა დრო იყო. დღევანდელი სიტუაციიდან აი თუ ვინმეს მაგალითად ცოტა ის აქვს წინაპრებიდან დატოვილი, მაგალითად რაღაცა სოფლის სახლია, გომურია, ბოსელია, ბეღაბა, ნაბე ის არის, ბეღელია, ნალია, ხო ხდები სასიმინდეზე, იქ რაღაცა შესანახი ადგილი თუ არის, ეს არის კიდევ წინ წაგდებული ინვესტიცია, იმიტომ რომ შენი შვილმომავალი უკვე ამაში დროს აღარ დახარჯავს და ფულს. ამიტომ მინდა რომ აი სხვა კუთხით შევხედოთ, როგორ არის, იცი, მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდა თაობამ, რა თქმა უნდა, უნდა ისწავლოს ყველა, ხო, ვირის მუშა არ იქნება, თუმცა ყველაზე დიდი დაფასება მაინც უნდა კონდეს მშრომელ პატიოსან გლეხს, იმიტომ რომ გლეხს ედგას ქვეყანა ზოგადად და გლეხის ნატურალურ პროდუქტზე. თუმცა ამ მომავალი თაობა ახალგაზრდები ისინი უნდა იყვნენ ქალაქში, ჩამოდიოდეს მშობელთან, ბებიასთან, ბაბუასთან, როგორც იყო ხოლმე, მოგეხმაროს წავიდეს. დღეს მინდა შევადარო მაგალითისთვის მინიმალური ხელფასი, მე მგონი 400-500 ლარიდან მაქსიმალური ხელფასი არის 1500 ლარი. 1500 ლარზე ზემოთ ვისაც აქვს ხელფასი, მაშინ ის შენ ხარ პროფესიონალი, თუმცა შენი სამსახური უვადო არ არის, თუ საკუთარი თავის სპეციალისტი არ ხარ. ესეთი გამოთქმა სხმარობდა ბაბუაჩემი, მეფეც რომ იყო, აუცილებლად უნდა ქონდეს შენი ხელობა. იმიტომ რომ მეფობა არ არის ხელობა. ამიტომ ასეთი ზღაპრებიც, იგავარაკებიც მომისმენია ხოლმე, რომ სიტყვაზე მე მეფეს სწავლობ და რაღაცას თავის ხელობას. ამიტომ შენ თუ რაიმე ხელობა იცი, სამშენებლო კუთხე იქნება, მანქანის კუთხე იქნება, ის არ აქვს მნიშვნელობა, რამე ხელობა იცი, ეს არის ძალიან მაგარი. თუმცა თუ არაფერი არ იცი და შეშერები ხარ დედას, მამას და რაღაცას, ამას ისევ ჯობია. მაგალითად შენ ჯამრთელობას და ჯანს თუ დებ და ვიღაცას ემსახურები, მშენებლობა იქნება, დაცვის სისტემა იქნება, თუ რა იქნება, არავინ არ იქნება მეგობრებო მადლიერი. დამიჯერეთ, სახელმწიფო სტრუქტურაშიც რომ მსახურობდე, რამე რომ მოგივიდეს, ხომ, ამოკრავენ წიხლს და გაგაგდებენ გარეთ. ძალიან ბევრი ვიცი, თუნდაც მაგალითად ეკლესიაში რომ მსახურობდე და მონასტერში შენი აშენებული იყოს მონასტერი, რომ მოხუცდები, დავად გახდები 95% ვიცი მე,
ამოგცხებენ ციხს და გეტყვიან წადი ახლა შენებმა მოგიარონ. ანუ ესეთი მიდგომა არის დღეს. ამიტომ მე ყოველთვის მაინტერესებდა სოფლის ძირფესვიანი ცხოვრების და ქალაქის ძირფესვიანი ცხოვრების შედარება და როცა ვადარებ აქტუალურად აი დღეს ხომ ამბობთ რომ დღეს არის უმუშევრობის პიკი, დღეს არის პრობლემა სამუშაო ადგილების. რატომ უნდა იყოს უმუშევრობის პიკი, რატომ უნდა იყოს პრობლემა, როდესაც საერთოდ არ არის პრობლემა, უნდა იყოს სწორი მიდგომა, უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან სწორად დაფინანსება თუ სწორად მიდგომა ამა თუ იმ ადამიანს 0%-იანი უცხოეთში არის ხოლმე რაღაც ბიზნესი საკუთარი ბიზნესი რომ გააკეთო გრანტებია 0%-იანი დახმარება არა თუ დიდი პროცენტი რომ ამ პროცენტის ხდამაც ამოხადოს სული და ბევრი ვიცი მე რომ იქ რომ დაუწყიათ საქმიანობა და მიუღიათ მოქალაქეობა უსარგებლიათ ამ 0%-იანი დახმარებით და იმას იხდი და შენ ბიზნეს ფეხზე აკეთებ. არ აქვს მნიშვნელობა რესტორანს გააკეთებ თუ საცხენეს თუ ბოსელს. მე დღეს რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. სამუშაო ადგილები არც სოფელში და არც ქალაქში არ ჭირს, თუმცა უფრო მეტად ჭირს ქალაქში. იმიტომ რომ კონკურენცია არის დიდი. სოფელში სამუშაო ადგილები ნაკლებად ჭირს, თუმცა ამას დანახვა უნდა. კომფორტი სოფელში არ არის, აგერ ახლა ბოტები მაცვიათ, ალახია, ინტერნეტის პრობლემა არის, უშუქობი, შეიძლება ბევრ სოფელში გაზი არ არის, მოთავს და ცხვირს ვერ გაყობ გარეთ, მაღაზია კილომეტრობით არის. მაგალითად კომუნალური რომ უნდა გადავიხადო, ან ტელეფონი გამეთიშა და უნდა ჩავრიცხო, ან რაღაცა მაქვს ჩასარიცხი, მაგალითისთვის ჩემიდან მინიმუმი თიბისი ბანკი არის 25 კილომეტრზე. თიბისი ბანკის ჩასარიცხი, თორე კარტის გამოსატანი არის 30 კილომეტრზე. 25-30 კილომეტრზე არის ფული გამოიტანო. და ფული რომ შეიტანო არის 15 საქართველოს ბანკი არის 15-17 კილომეტრში საქართველოს ბანკის ჩასარიცხი. თიბისი ბანკის 20-25 კილომეტრში თორე და თბილისში უნდა ჩახვიდე. მაგრამ არ ვიცი ახლა ეს კიდე ცალკე პრობლემა არის ზოგადად რა. აი ავიღოთ 600-დან 1200, 1500 ლარამდე აქვს ადამიანს ხელფასი. და რა თქმა უნდა ეს კიდე ცალკე საკითხავია თბილისში თუ ქირიცხოვრობ, აბშე საშინელება, იმიტომ რომ შენი 1500 ლარიც ხომ არ გეყობა ქირაში, იმიტომ რომ ქირა დღეს გაძვირებულია. ქირაც აჭამო, ისიც ხნა, ესეც ხნა, კატასტროფა არის. მოდი შევხედოთ დღიური ფული, დღიური ფული. 600-დან 1500 ლარამდე დღიური ფული არის 20 ლარიდან 50 ლარამდე. თან თბილისში როცა მუშაო ყოველ ნაბიჯზე გიწევს თანხის გადახდა. ანუ მგზავრობა გინდა, სამსახურის სახლის წინ იშვიათია ვინმეს კონდენს, საცობში უნდა იდგე საათობით და მეტროა თუ ავტობუსია თუ რაც არის მინიმუმ მგზავრობაში რაღაცა უნდა დახარჯო ყოველდღიური. თან რომ სამსახურში მიდიხარ, ახლა იქა ლობიოს და სუპს და ბორშ და რაღაცას ვერ წაიღებ. მინიმუმ ან ლობიანი უნდა იყიდო სიტყვაზე, ან პერაშკი, ან ახო ეზე, აი რაღაცა უნდა იყიდო, ხო? ანუ მე თანხებს არ ვყოფ, მინიმუმ ეს თქვენს გულში ჩაიხედეთ და მინიმუმს ვამბობ. როცა ამას ხარჯავთ, ახლა სიგარეტს ქალაქშიც მოწევ და სოფელშიც. საჭმელი ქალაქშიც გინდა და სოფელში, თუმცა სოფელში სოფელში ცხოვრება ცოტა სხვანაირია. თუ ცოტა ალღოს აუღებ და რა თქმა უნდა შვიდად შეხედავ და დადებითად შეხედავ, აი სულ რომ უბრალოდ აი ერთი რა არის, იცი? ჩვენ мама პაპას ადრე იყო ხოლმე რომ ბიჭო რაღაცას აკეთებდნენ. აი ესე მე თუ არ გამომადგება ჩემ შვილს, ჩვენ შვილის შვილს, ვიღაცა მოbrunდება და ვიღაცას გამოადგება და ძალიან ბევრი ვიცი ხოლმე რომ 2000 დოლარში, 1000 დოლარში, 3000-ში, 5000-ში, 10000 დოლარში გაუყიდიათ мама პაპის სახლი, კარი, ფუძე, ყველაფერი. რაც ძალიან საწყენი იყო ხოლმე და ბევრისთვის მითქვია რომ ნუ გააკეთებთ ის ფული დღეს გაქვს, ხოლმე აღარ გეკნება და ну ара рагацаში რაიცი შენ თუ არა შენ შულს რაში დაჭirdes. როდესაც სოფელში ხარ, ახლა ცალკე საკითხი არ ვახ უცებ რო ერთიერად გადმოხვიდე კალაკიდან სოფელში, თუმცა ხა ჩემ შემთხვევაში ცოტა სხვანაირად იყო, თუმცა შეგიძლია რაღაც აგროსესხი რაღაც აიღო და
თუ არა და აი სოფელსა და ქალაქთან მიმართებაში, აი რომ შევადაროთ სიტყვაზე 1500 ლარიანი სამსახური გაქვს 600-დან 1500 ლარამდე. სოფელში რა ხდება? სოფელში 20 ლარზე კი არა, მინიმუმი სოფელში რომ მუშა დაიქირავო 40-50 ლარი ღირს. და არის ახლა ამ ზამთარში მაგალითად მეც მინდა რომ ვიღაცა კაცმა გვერდზე დამიდგეს და რაღაც ორი გაბიქს მივცე. ზამთარში ნაკელია გასატანი სიტყვაზე, სასხლავები არის, გასასხლავი არის აქა თუ იქ, ხეხილის პლანტაცია თუ ვენახია, თუ იმ ვენახს ხო აკონმა უნდა გასხლა, უნდა ავიღოთ კახეთის მხარე სიტყვაზე, იმერე ნებისმიერი მხარე ავიღოთ, სათოხია, საბარია, სათესია, სამარგლია, მუშა გჭირდება მარტო, სულ რომ გაიხე შუაზე არა. ამიტომ მუშის პრობლემა სერიოზული დგას სოფელში. შენ წარმოიდგინე დღეში შენ რომ არაფერი არ ქონდეს, ხო? შეიძლება ცოტა ხანი მორალურად, ფსიქოლოგიურად გაგიჭირდეს, თუმცა ყოველდღიური ფული შენი შრომით დილას გახვალ და საღამოს მოხვალ და არავინ არ არის შენი უფროსი და გაქვს ხელზე ფული. პლუს სოფელში ერთი ძროხა, ერთი ღორი, ერთი დედაღორი, ერთი ძროხა და ერთი 10 ქათამი. ანუ ეს მინიმალური ბევრად დიდ შედეგზე გადის, ვიდრე ქალაქში ყავს ცოლი, შვილი და სიტყვაზე ორი პატარა ბავშვი. ცოლი იმ პატარა ბავშვს ვერ დატოვებს, იმიტომ რომ იმას მიხედვა უნდა და ქმარმა კიდე 1500 ლარი რომ კონდეს ხელფასი, ქირა გადასახდელი ბავშვი რაღაცა და თვის ბოლოს ისე ხარ ხოლმე რომ ერთი სული გაქვს ხელფასი როდის აიღო. მე ეს გავიარე და ვიცი და იმიტომ გეუბნებით, მიმეხთე ძალიან რთულია. სოფელ ქალაქში და სოფელში ქალაქში ბავშვს გაატარებ, გამოატარებ, ხილია თუ რა არის, თვალი წაუა, არ უყიდი, ცეცხლის ფასი აქვს ყველაფერს. სოფელში ანუ შენი თუ არა არის სიტყვაზე გარეული ხილი თუ სადღაც რაღაც ან გადმოწეული ტოტი იქნება და ბავშვს თვალი არ წაუა, ან რო წახვალ სამარგლავად ან სათოხად რაღაცა ვაშის მსხალს რაღაცას ერთ უბეს წამოიღებ, ერთ 2 კილოს წამოიღებ, არ გაწყვის ის პატრონი უარს და ბავშვს მოუტან, ყველაფერი ფულია. ქალაქში უბრალო მარილიდან დაწყებული მწვანილი თუ ნებისმიერს ყიდულა. სოფელში იქ კარტოფილია, ლობიოა რაღაცას, იქ პატარას დაბუბდნი, მიჩუჩნი, მოჩუჩნი. ეს იცი ფულს, ფულია ეს. თუმცა ეს უკვე ლევი ფული არის. თუმცა რომ გადახედო ერთი ძროხა, აი მინიმალური ძროხა რომ აიღო, აი 2000-დან 3000 ლარამდე მინიმალური ძროხა რომ აიღო და ყავდეს და ერთი დედაღორი. მინიმუმ იმ ძროხამ 7-თვე უნდა, 7-თვე უნდა იწველოს. დაახლოებით ამ ჩემ შემთხვევაში მე გირჩევდით რომ კავკასიური წაბლა, ველის წითელი, სომხური შვიცი ბევრად მაგარია ვიდრე შვიც ბრაუნი. იმიტომ რომ შვიც ბრაუნი რომ იწველის 40 ლიტრას, ჰოლშტეინი რომ იწველის 40 ლიტრას, 45, 35, 30. 1 კილო ყველი ამოდის მინიმუმ 8 ლიტრა ნახევრიდან 11 ლიტრა ნახევრამდე. ამიტომ შენი კავკასიური წაბლა რომ ყავს 1 ლიტრა, 1 კილო ყველი ამოდის მაქსიმუმ 7 ლიტრიდან, ანუ 6-დან 7 ლიტრამდე, 6 ლიტრა ნახევრიდან 7 ლიტრამდე. 6-დან 6.5-მდე ველის წითელი დაჟე 5.5-ი, აი გააჩნე თუ რაღაცა პატარას მისე. ანუ 15 ლიტრიანი, 15, 18 ლიტრიანი, 12-დან 18 ლიტრამდე მერყეობს ველის წითელი, 12-დან 14-ი, 15 ლიტრამდე მერყეობს კავკასიური წაბლა, 18, 16, 15, 16, 18, 20 მაქსიმუმი. 18 16 ლიტრა აქვს სომხურ შვიც და მაგარი ცხიმიანია ისიც. ამიტომ ისიც 7 6 ლიტრა ნახევრიდან ამოდის ყველი. ანუ წარმოიდგინე 2 და 300, 2 და 400, 2 და 100, 2 კილოზე მეტი ყველი გაქვს დღეში 7 თვე. ანუ დაწყებული 15 ლიტრა, მერე 3-4 თვის მერე 10 ლიტრას მოგცემს, 8 ლიტრას მოგცემს. გამიგე ახლა ნახირში სულ არაფერი არ იმას, კი ნახირში თვეში ერთხელ მოგიწევს ნახირი, გაახვალ, გამოხვალ სოფელში, ახლა ხო ესი არის, ახლა რამე ზღაპარს სულ არ გინდა ბაგური და რაღა თავპირის მტრევა. გადენი დილას
საღამოს მოვა მაძღარი, სულ არაფერი არ მისე, 10-12 ლიტრას მაინც ჩამოწველი. ანუ 2 კილო ყველი დღესდღეობით 18-20 ლარია. მე დღევანდელი ფასს გეუბნები. 20 ლარის შენი 40 ლარი აქვს უკვე ძროხას, რომელიც დილას გადენე საღამოს მოდენე. არ გიშრომია. იმის გარდა თუ შენ წახვედი ვიღაცას ვენახში მიეხმარე, ვიღაცას ყურძნის აღებაში, ატმის მოკრეფაში, კაკლის დაბერტყვაში, დათოხნაში, თესვაში, თიბვაში, ათას რაღაცაში, ანუ ყველა წელს არის სამუშაო. ახლა თქო, ამ წუთას არის ნაკელის გატანის დრო. ამ წუთას არის უკვე შიდადაში გასხვლის თემები. უნდა ვიღაცა მოიხმარო, ხო? იქ ხო ორი კაპიკია. პლუს აგერ ხავს ქათამი, იმ ქათამს კვერცხი აქვს რაღაცა, ერბო კვერცხს შეწვავ, იქ რძიარი მაწონს გააკეთებ, რძეს შეჭამ, ყველს შეჭამ. ჰაერზე ხარ, ვიღაცის მათხოვარი არ ხარ და სიტყვაზე რო გახდები 40-45 წლის, ვიღაც არა მოგცხებს ბოდიში და უკანანში წიხს და არ გეტყვის წადი ბიძი ახლა, ვიღაცა სხვა უნდა მოვიყვანო შენ ადგილზე. გაი, ეს სანამ ჯანი გაქვს, გამოგიყენებ და მერე გაგაგდებს გარეთ. ასე რომ არ იყოს, ეს არის ჩემი თხოვნა და ჩემი მიდგომა, რომ როგორ არის იცი, ძალიან ბევრ ადგილზე მიმუშავია, ძალიან ბევრი რამ მაქვს ცხოვრებაში ნანახი და მიცხოვრია ქალაქშიც, მიცხოვრია შიმშილშიც, მიცხოვრია სიცივეშიც, მიცხოვრია მაძღარიც და შედარებას აქედან გამომდინარე ვაკეთებ. ამიტომ დღიური ფული 500 ისა 50 ლარი რო გაქვს, 1500 ლარი ხელფასი. იქ ლევი არაფერი არ გექნება, თუ არ მოიპარე, თუ არ იბოზე, იჩათლახე, იგოთფერნე. სხვანაირად იქ ფულს ვერ მიიღებ, იმიტომ რომ იქ 24 საათი იქ ხარ. სხვა რა უნდა გააკეთო? ხო, მე არ ვამბობ, ხო, კიდე ვამბობ ხელობაზე. ხელობა დამიჯერე, სოფელში ჭირდება ადამიანს ახლა ბეტონი მაქვს ცოტა დასასხმელი სიტყვაზე, რაღაც ასაშენებელი, ამოსაშენებელი, მარტო აღარ შემიძლია. გამიგე, შეკიდული მაქვს გასაკეთებელი, აფშივკა რაღაცეები, ფერმა დასათბურებელი მაქვს. OSB, რომელიც არის 2.55, მეტრა 25-ია თუ არ მეშლება ზომა. მარტო რო ავწი, ეს ხო სამკუთხედია, ბიჭო. მარტო რო ავწი, მიკავია ორი ხელით, მძიმეა ედალოცვილი და დრელიც დავიკავო, კიბეზე ჩემი თავიც დავიკავო, შურუპიც მივარგო ამ დრელს და მივაშურუპო, ვეღარ შვები ყველას ერთად. მიმიხვდი? ამიტომ გინდა თუ არა ვიღაცა გინდა დამხმარო. გამიგე, ამიტომ ჩემი ასეთი დამოკიდებულებაა, რომ ჯობია შენი საკუთარი ბიზნესი ქონდეს და დაიწყო ნოლიდან. წელს რო 1 და 2 წელი თუ ერთი ძროხა გეყოლება, მე რა ძროხა გააჩენს? უკვე ორი გახდება. ის დედაღორი გააჩენს და იმ ადგოჩს. მე იმ ადგოჩიდან ხუთს გაყიდი და ხუთს გაზდი. იმ ხუთს გაზდი, ის ხორცსაც ჩააბარებ. ან ასე მიდის. და ბოლოში, მე უკვე ბოლოში რას მიიღებ? იცი შედეგს, რომ შენი შვილი ქალაქშიც უნდა გაუშვა, თუმცა უნდა ასწავლო და შეხედო, თუ მისგან არ გამოდის კარგი რაღაცა ხელობანი, რაღაცა ხელობა ან რამე თუ არ ეხერხება, ისე არ უნდა იყოს ჩემს ბავშვობაში იყო ხოლმე, რომ ან იურიდიულზე ან სამედიცინოზე უნდა გეტენა წიხლით. გამიგე, სხვა მეტი ჩასაბარებელი არ იყო. ან აბარებდი სამედიცინოზე, ან აბარებდი იურიდიულზე. და 100%-დან მხოლოდ 1% იყო ამ საქმის მოწოდებული. დანარჩენი 99% დაყიალობდა, როგორც ჩემი მასწავლებელი იტყოდა ხოლმე, ქართული ენის მასწავლებელი. ბავშვობაში გიჟი ქალაქს მიდიოდა, რა მიქონდა, რა მოქონდაო. მიმიხვდი, არ არის სათაკილო სიტყვაზე სოფელში ცხოვრება და არ არის სათაკილო ქალაქში ცხოვრება, თუმცა უნდა იყო გონიერი. თუ ქალაქში არ გამოგდი საქმე და ვიღაცის მოსამსახურე და ვიღაცის ვირი რომ არისო, მაშინ შეიძლება გაიჭირვო, თუ რა თქმა უნდა უკან ბაზა გააქვს. და ამიტომ ის ვისაც რაღაცა გააქვთ დარჩენილი, ნუ გაყიდით იმ მამაპაპის დატოვილს, რომ რაღაც აი თქვათ მაგ მამაპაპის დატოვილი 1-3-4000 ლარი რომ ხელი შეავლო. რო აიღო 1-15-20000 ლარი, აგროსესხს ვამბობ. ეგეც ცალკე თემა არის, აი აღება და რაღაცა, თუმცა ესეც ჩვენი მენტალიტეტის პრობლემაა, რომ ადრე მახსოვს მე მიშას დროს, რომ აი ბანკიდან ავიღებთ ცეცხს და აღარ გადავიხდით, მაგის დედავატირა და ვსიო. თუმცა ისტორია გაგიფუჭდა, გაიგე, ერთი შევყედავ.
შორს არ წავიდეს საუბარი. ცოტა დამჩა კიდე და დღეს უკვე პრობლემა არის. ვეღარ გაძლებენ სესკს. მაგრამ ეს ცალკე თემაა, თუმცა ანუ მე ცალკე შედარება მაქვს, მე მიხვდი რომ თუ რაიმე საშუალება მოიძებნე მან რაღაცა სიტყვაზე, მანქანა ყავს და ქალაქში ტაქსაობ, ყოველთვის ვერი ტაქსავებ, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან თვალის პრობლემა გექნება ჯანმრთელობის იმის იმ ტაქსით რაღაცა мама პაპის ადგილს რო შემოbrunde სიტყვაზე, ან მაშინ კიდევ ამბობ თქო, უნდა იყო პროფესიონალი ხელობის რაღაცის. ახლა დღეს რომ ქუჩაში უყურებთ მაგალითად და მანქანები დაგრიალებენ და რაღაცა უმეტესობა ხო თაღლითურად მითვისებული ფული აქვს და თაღლითურად ზიან დღეს როგორც პარლამენტში ისე იმაში და ამაცე ყველას მოეთხოვება და ყველას წავლებენ ყურებში. თუმცა ჩვენ ამით ჯერ არაფერი გვეშველა და არაფერი გვეშველება. ამიტომ მე გაჩვენეთ და შედარება მომაქვს. აი დღეში 20 ლარზი არის დაცვის თანამშრომელი. დღეში 30, 35, 40 ლარზი არის გამყიდველი, რომელსაც საჭმელი მისი არ არის. ანუ საჭმელი მისია, გზა მისია, ყველაფერი მისია, დაცვაშიც ესია. დაცვაში გახარ, შეიძლება გარეთ ახა თბილად იმაში არავინ დაგაჯეს. გარეთ ან მაღაზიას იცავ, ან შენობას, ან დაწესებულებას, ან რაღაცას გარეთ ხარ, გამიკე, შეიძლება რაღაც ჯიხური მოქცენ, თუმცა გარეთ უნდა გახვიდე ტერიტორიაზე გაიარო, გამოიარო და ის დაცვაც. ცალკე თემა ვიღაცამ თავში არ ჩაგარტყას და შენი 600 ლარი თუ 800 ლარი და ჩეს უკან. მიმიხვდი? ახლა ძალოს სისტემაში სხვანაირი სურათია, თუმცა არ არის დღეს დაფასება რომ სიტყვაზე იყოს საკონტრაქტო სამსახური. საკონტრაქტო სამსახურს უნდა ქონდეს შედარებით სხვა ანაზღაურება, არის, თუმცა უფრო მეტი არის. გამოყოფილი და ეს ალკე, ალკე მახინაცია და ფულის კეთებაა და როცა საომარ სიტუაციიდან ადამიანი ბრუნდება, მას უნდა რეაბილიტაცია გაატარო, მას უნდა რაღაცა უნდა შეუქმნა რომ სიტყვაზე მარტო ის არ იყოს რომ შეთვის გამოიყენო და მერე ის ადამიანი გაგაუშვა და ან რო დალებს ან რო ფსიქიკურ მდგომარეობას ჩავარდ, აფექტურ მდგომარეობას ჩავარდება, ვიღაცა არ დაგიხოცოს. ეს ალკე თემა. ამიტომ ვამბობ რომ 1500 ლარამდე რო ხელფასი კონდეს ქალაქში, სოფელში ერთი ძროხით და ერთი ღორით უფრო მეც გააკეთებ, იმიტომ რომ სოფელში სკოლები ასე თუ ისე არის ხომ? ის ადამიანებიც, რომელიც მასწავლებელია თუ იქ მომსახურე პერსონალია, იმათაც ხო სამუშაო ადგილები აქვს, უკვე სახელმწიფო და თუ იქ ბავშვი არ მივიდა სკოლაში და ბაღში თუ რაღაცა, მკვდარია დღეს სოფელი. ამიტომ ვამბობ რომ ჩემი თხოვნა არის ცოტა სხვა კუთხით შეხედოს ადამიანმა სოფლის ხოვრებას და ქალაქის ხოვრებას, იმიტომ რომ 100%-ით მუდამ ვერ იქნები სამსახურში ქალაქში, ვერა. 100%-ით იქნები სახლში. თუ აღარ შეგიძლია, აღარ წახვალ ვიღაცასთან მუშად თუ გამსხვლელად თუ მოვლელად თუ რაღაცა და შენ ძროხას მიხედა ხო გეუბნები? ერთი ძროხა თუ ყავს წელს, მომავალ წელს ხბოდა ძროხა ყავს. მერე უკვე ორი ძროხა გახდება ორ წელიწადში, მიმიხვდი და ერთი ძროხა თქო გეუბნებით მე თქვენ საშვალოზე მოგსაუბარი. ორი, ანუ 12-დან 15 ლიტრამდე მეწველი ძროხა დღეში გაძლევს 40-35-40 ლარს. დღეში ნახევში რომ გაუშვა, ახლა მათემატიკა არავინ არ დამიცხოთ, რომ ეს 100 არ არის. როგორ არ არის? ქალაქშიც მიცხოვრია და აგერ ცხოვრობ სოფელში, გადმოსული და უყურებ ჩემი თვალით. ნახევში შეიძლება გაუშვა და თვეში ერთხელ მოგიწევს, თუ არ მოგიწევს, თუ მოგიწევს და მისცემ ნახი, მე ნახირეს ორ კაპიკს ფულს, 50 ლარი არის ნახირში წასვლის ფული და პატარა საგზავს მისცემ. სხვა თუ ორი კაპიკი რაღაცა მოგაკლდება, ბევრი ვიცი რომ სიტყვაზე ნახირში წასასვლელად კაცი ჭირდებათ, არა მე ნახირე, არამედ 2-3 დღე შეცახვიდე და ის დღეში 50 ლარი და პატარა საგზა ყველი ფულს რაღაცა ჩაგიდებენ ხოლმე. თუ არა შენს გექნება ხო, მაგრამ რა უნდა ხა? უბრალოდ ქალაქი დღეს ტრენდული არის, გამიგე რა ხა? თუ მე ასფალტში არ ვიბოდიალე და ამ ასფალტში ასე კი არა, აქამდე არის უკვე ამოსული ასფალტი. ყელში კი არა, ზემოთ არის უკვე ამოსული. ამიტომ წინ ვერ წახვალ. ანუ გამორიცხულია. წინ ვერ წახვალ ვერაფრით თუ
რაღაც არ გააკეთე, ჩემი შემთხვევა ცოტა სხვანაირია. ამიტომ მე მაგალითად